საპროტესტო აქცია მიმდინარეობს სამწუთებში აჭარის უმაღლეს საბჭოსთან. ჩემი კოლეგა ლანე ძაძემი ამყოფება საკანონმდებლო ორგანოსთან, რომელიც პირდაპირ სატელეფონო ხაზზეა. მოგესალმები ლანა, რა მოთხოვნები შეიკრიბნენ მოქალაქეები? დიახ, თამილა, ამ წუთებში აჭარის უმაღლესი საბჭოს წინ იპოთეტი დაბრალებულ პირთა საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. და მოთხოვნებით გაერთიანდა 30-მდე იპოთეკი დაზარალებული ამის შესახებ. თამას ბაკულიძე თავადგი ამბობთ. მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებლებს. წელი წლის განმავლობაში ალბათ მაყურებელს და საზოგადოებას ახსოვს, რომ ეს უფლება და ღირსება შელახული ადამიანების სხვადასხვა ადგილას საპროტესტო აქციას მართავდნენ, ერთადერთი მოთხოვნით გრძელვადიანი დაბარცულაცენტიანი კრედიტები და გამოსახლების შეჩერება. გამოსახლების შეჩერება ასე თუ ისე მოხერხდა, მაგრამ ყველაზე მთავარი მოთხოვნა გრძელვადიანი დაბარცულაცენტიანი, რომელიც ბიუჯეტში შესაბამის აღნიშვნას ითხოვდა, წლის ბოლოს, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, მიმდინარეობდა ამ საკითხზე უმაღლეს საბჭოში განხილვა, მაგრამ სამწუხაროდ იმ ძალებმა და განსაკუთრებით იმ პოლიტიკურმა ძალამ, ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ, რომელმაც წლების თავისი მმართველობის დროს საფინანსო და სამაგობრო პოლიტიკის შედეგად 600,000 ოჯახი გააშალა, ასევე 150,000 გამოასახლა და 70,000 გამოსახლება ემუქრება, ეს ძალა იმდენს ბედავს, რომ აი ჩვენ რაღაცა გაჭირვებით ვახდებთ, აი ამ პროცესს აჩერებს. მე მინდა მოსახლეობის კონკრეტულად რა მოთხოვნა გაქვთ ამ წუთას უმაღლეს საბჭოსთან, რატომ შეიკრიბეთ? კონკრეტულად მოთხოვნა არის, რომ დაუყოვნებლივ აი ამ დეპუტატებმა, რომლებიც აი ამ ხალხის მიერ არიან არჩეული, სასწრაფოდ დაიწყონ და დაამტკიცონ ბიუჯეტი. ოღონდ თავადრო სუდ ისეთი არა, მთლიანად ეს ბიუჯეტი იყოს მორგებული რეგიონში სოციალური პოლიტიკის განვითარების მიზნით და ასევე იპოთეკური პრობლემების მოგვარების მიზნით. აი ესა მოთხოვნა. მოთხოვნები არ იქნება გათვალისწინებული, გვქირდებით, რომ პირველი კვარტალი 2016 წელს იქნება ფართომასშტაბიანი საპროტესტო აქციებით აქ თუნდაც უმაღლეს საბჭოს. ბატონ თამაზ, რა ინტერესი აქვს ნაციონალურ მოძრაობას და თქვენი აზრით, აქვთ ამ მოთხოვნების შესრულების შესაძლებლობა და არ იყენებენ ეს ადამიანები? როგორ, ვერ გავიგე? თქვენი აზრით, თქვენ ამბობთ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ არ დაუჭირა მხარი, ხო, ამ რისთვისაც შეიკრიბნეთ, შეიკრიბეთ. რატომ არ იყენებენ თქვათ შესაძლებლობას, რომ დაამტკიცონ? მე ისა რა ქვია, ეხლა თქვენი კითხვა ვერ გავიგე, მაგრამ მე ისა რა ქვია, შემიძლია გითხრათ, რომ აქ შეგრებილები ითხოვენ დავიათი უფლებების და გიწდების აღდგენას, რომელიც იყო წინახილის უფლების დროს წარმეული. ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ და არამარტო ეს ადამიანები, არამედ სხვა სოციალური პრობლემების მქონეც, თუნდაც ფიტნებურად შესაძლებლებსაც გულისხმობთ, ყველა გავერთიანდებით და დავიწყეთ ბრძოლას იმისთვის, რომ ყველა დეპუტატმა თავისი უფლება მოვალეობა იცოდოს და შეათულოს. თუ ვერ შეათულებენ, შეიძლება დროზე ადრე გავისტუმროთ. ბატონ თამაზ, არაერთი აქცია გვახსოვს იპოთეკარების მიერ ჩატარებული. აქ და შედეგს ელოდებით ამჯერად. ჩვენ ეს ეხლა მე ვერ გეტყვით, რომ დღეს იქნება შედეგი და დაუყოვნებლივ ამათ გულები აუჩუყდებათ, მაგრამ დღეს ეს არის ესეთი სპონტანურად მოფიქრებული გამაფრთხილებელი აქცია და დღეს ჩვენ მინდა გავაფრთხილოთ, რომ აი ამ დეპუტატებს ჩვენ ვაძლევთ პირობას, რომ თუ არ იქნება ისეთი ბიუჯეტი მიღებული, რომელიც იქნება რეგიონში სოციალური პრობლემების მოგვარებისკენ, ეს ყველა სოციალური პრობლემების მქონე ოჯახები მოვლენ აქ და უკვე მოთხოვნა იქნება საკმაოდ კაცი და არასასურველი ალბათ დეპუტატებისთვის. მადლობა ბატონო თამაზ, მე მაყურებელს შევახსენებ საკანონმდებლო ორგანოსთან ამ წუთებში იპოთეკით დაზარალებული მოქალაქეები აქციას მართავენ.